Mogu să luăm bijurba să trebuie mai urmă libă. Eterșie telecompania Cartuli TV, să autoră gădațemit dialogim țar alta. E sub ce ce nimeni hute gădațema, s-o da șori ține gădațemima, țalian didi interesi ca muițuia telemagul lipși. Cuire ca ven, pțeren, cam tot cum s-a gutat razrs, vazile vender, ce nepsați, romersați, dabici, dabici, ca vituali sinept. Mati Azrit, trebuie ce este teleproiecti, s-a interesat imit, rom arena ze gamokops, nici ei adamia nebi, rom lubis pacte ura dres, cu treși arian din sudeul. Nu e să ne bat. Tanametro epoca, ca să ca zazleps, dar e harisvis, literatura, mă uim bravlen, tutmar cu i-am țerlebi da poetebi, da akinan gamum dinare, nici ei adamia nebi suis, sirse și adili arceba. Tumța, ce ni mizani, soret, ikit ken midis, rom, chiar vebzolot, concretul la Damian Neps, rom lăsați surului ca uștat, s-a cutare ce izga harebit, aramet, vi s-au vrut tendenții evze, im manchier hare evze, rom lăsați hendr sușt, literaturul zganit harebas, da, paralelul regim și țarul vaccinat, nici ieri Damian Neps. Tu a se gagzel, da, tu cartul critica, aspareze argamovită, dar man cu tunile adgele ar da igala, dar mi-a hrăbit literatura, arăsor exit țava, dar aramat o șecul trame hirebus, aramet țvelis și ne-ar fi nebăsat fermă o afect. Trebuie de legat să-mi stumari literatori, calvatoni tamar spanizia. Surul lui Gosui sau Prodimaze, tu rare ce aș merge hello undeva, dar rolul e nici ceva sa cutriu, țărul obaz eris gavitare bași. Rogorul unde ai rost ce șmar de helovani, dar am izneb sunt de-am sacure bodez, sacutriu, misi și mă credeva. Mă găsit amit calvat un tamar. Adis al mebit. Didi mă vloba, mă bzan lebi suze stueni. Me o rost un vloba studia și pirul la cuen, pirul gada sema și cuen șecvedra conda calvat un irme el dașultan, țmobil romanistan, tanamedro romanistan, da dresu că cuen sașoale va gwechine ba visa ubrot soga tendenție. Odi David scot rarul e nici eba helomul ba zadamianis azrum e bisporbi rebași, rari sa cutriu țerlis misia, dar amdena da asulem stanamedrove țerloba misies. Dres როგორც არასდროს ყველაზე აქტუალურია კამათი იმაზე თუ რა არის ჭეშმარიტი ხელოვნება, რა როლი ენიჭება საკუთრივ მწერლობას ერის განვითარების ისტორიაში, როგორი უნდა იყოს ჭეშმარიტი ხელოვანი და რა მიზნებს უნდა ემსახურებოდეს მისი შემოქმედება. Ხელოვნება ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ადამიანის ჩამოყალიბების პროცესში. Ადამიანების იდეების და აზროვნების სწორად ფორმირებაში. Მხოლოდ ხელოვანს შეუძლია დაამსხვრიოს შტამპები და ხელი შეუწყოს ახალი იდეების დამკიდრებას. Ადამიანის გონებაში საფუძველი მისცეს უფრო ღრმა და უფრო კეთილშობილი აზროვნების ჩამოყალიბებას. Მოძებნოს გზა ხალხის გულებისაკენ და მათ სულიერ სამყაროში მოახდინოს ძალიან დიდი გარდატეხა. ხელოვნის ნაწარმოებები არამარტო უნდა ხსნიდეს არსებულ ვითარებას საზოგადოებაში დღესდღეობით, არამედ უნდა დაასახოს გზები ამ ვითარების დასასტაბილურებლად. უნდა მოგვცეს გარკვეული ფორმირება, თუ როგორი სურს იყოს ერის მომავალი, როგორ უნდა შეიცვალონ ადამიანები უკეთესობისაკენ. Ახლა როცა ასე ადვილი გახდა ერებს შორის ურთიერთობა, უფრო მეტი საშუალება აქვს მწერლებს, პოეტებს ერთმანეთში გაცვალონ საკუთარი ნაზრები. შეაჯერონ წარსულის მემკვიდრეობა თუ ახლა მიმდინარე პროცესები, იპოვონ მათი გადაკვეთის წერტილები, განსაზღვრონ ხელოვნების ფენომენი და ჩააყენონ ხელოვნება ადამიანების სამსახურში.
თუმცა დღეს რატომღაც განსხვავებული ტენდენცია შეიძლება. აი, მაინც რა ტენდენციები შეინიშნება თანამედროვე ლიტერატურაში და რა განსხვავება თანამედროვე და მეოცე საუკუნის ეგრეთ წოდებულ საბჭოთა ლიტერატურას შორის. აი, იმის ნაცვლად, რომ ხელოვნება დღესდღეობით კაცობრიობის გაკეთილშობილებას ემსახურებოდეს, რატომღაც მოხდა მისი დაკნინება და ის ცალკეული ადამიანების და ჯგუფების იარაღად უფრო იქცა, ვიდრე კაცობრიობის კეთილდღეობისთვის ბრძოლის იარაღად. ჩვენი მიზანია გავიაზროთ ის, თუ რამ შეუწყო ხელი ხელოვნების დაკნინებას, რატომ მოხდა მისი მისიის გაუფასურება, რატომ ასდა ხალხის სამსახურის ინტერესებს და რატომ გადაიქცა ცალკეული ჯგუფების მიზნად. რაც შეეხება ბატონო ზაურ საბჭოთა რეალობას, საბჭოთა კავშირში ასეთი რეალობა იყო, აკრძალული იყო თავისუფალი აზროვნება, რამაც ხელი შეუწყო პირიქით კრიტიკული აზროვნების დამკვიდრებას. ადამიანები იღვწოდნენ თავისუფლების იდეისადმი, ცდილობდნენ, რომ ეს თავისუფლების იდეა ჩამოეყალიბებინათ და განასაზღვრათ სწორად, მიეტანათ ადამიანების გულებში გასაგებად, რომ შემდეგ ერთად ებრძოლათ ამ იდეისთვის. დღეს, როდესაც უკვე ყველაფერი თითქოს თავისუფალია, მოხდა ისე, რომ ადამიანმა აღარ იცის რა მოუხერხოს ამ თავისუფლებას, როგორ გამოიყენოს იგი კეთილშობილი მიზნებისთვის. აი, გასაგებია. აი ამ თავისუფლებამ დამეთანხმებით ალბათ ასპარეზი მისცა დახოვებას, იმ ნაგვის, მე არ მოურიდები ამის გამოთქვას, დახოვებას, რომლითაც გამოირჩევა ქართული ლიტერატურა. თუმცა ვერ ვიტყვით, რომ ეს მარტო ქართული ლიტერატურაში ხდება, ეს ეპოქის გამოძახილია, მაგრამ ჩვენ ვალდებული ვართ, რომ სადავები ბოლომდე კი არ მიუშვათ, არამედ ხელი შევუწყოთ კიდევ ერთხელ უსვამ მხარს ნიჭიერი ადამიანების წარმოჩენას, კრიტიკულად ვისაუბროთ იმ ტენდენციებზე, რომელიც იმ ბაცილებზე, რომლის ესე იგი, რომლისგან გაკურნება აუცილებელია. აი, დღეს განსაკუთრებით ნადირობა მიდის პოეზიას, ლექსზე, როგორც ასეთზე. ესე იგი, ძალიან ადვილი საწერი გახდა ლექსი. ესე იგი, ბევრს გონია, რომ რითმად თუ ორი სიტყვას მიაერთებს ერთმანეთთან, მაშინ უკვე ეს უკვე ლექსია. ძალიან ადვილად ისხამენ პოეტის მანტიას და მე მახსენდება ბატონ ტარიელ ხარხელაური, რომელმაც პირად საუბარში მითხრა: მე ესე იგიო ძალიან უხერხულად ვგრძნობ თავსო, როცა ჩემზე პოეტს ამბობენო. პოეტი სხვა განზომილებაო, მითხრა. აი, თქვენის აზრით, ესე იგი, რატომ გაუფასურდა ყველაფერი? თქვენ ახსენეთ სიტყვა კრიტიკა. ქართული კრიტიკა შეიძლება ითქვას ფაქტიურად არ არსებობს და ამის მიზეზი რა არის? Ну санам საკუთრივ პოეზიაზე გადავიდოდეთ, მოდი ჯერ საერთოდ ლიტერატურაზე ვისაუბროთ. მაშინ რა არის ლიტერატურა, როგორია მისი მიზნები და ამოცანები, რა არის მისი დანიშნულება, რა საშუალებით შეიძლება იგი პირნათლად ემსახუროს თავის დანიშნულებას და რა შეხედულება აქვს საერთოდ დღევანდელ ადამიანს ეპოქის შესახებ. მოგეხსენებათ, რომ ყოველ ეპოქას თავისი ეს აქვს, რა ქვია, სხვადასხვა ტენდენციები გააჩნია. ნებისმიერ ეპოქაში განსხვავდება ფილოსოფიური შეხედულება, განსხვავდება აზროვნება. ქართული მწერლობა სხვადასხვა პერიოდში სხვადასხვა, ესე იგი, მას წარმოადგენს, ანუ ქართული, რისი თქმა მინდა, ქართული მწერლობა სხვადასხვა პერიოდში იყო სხვადასხვა გავლენის ქვეშ. იყო პერიოდი, როდესაც იგი ქრისტიანული მწერლობის გავლენის ქვეშ იყო. შემდეგ დადგა პერიოდი შუა საუკუნეებში, როცა უკვე აღმოსავლური მწერლობის გავლენის ქვეშ დადგა. შემდეგ მე-19 საუკუნეში ისე მოხდა გარდატეხა და ისე ევროპული კულტურა დაინერგა. ამან ყველაფერმა მოახდინა ძალიან დიდი გავლენა ქართულ ხელოვნებაზე და მწერლობაზე, თავისთავად ლექსზეც, და თავისი საკუთარი კვალი დატოვა ქართულ პოეზიაში თუ ლიტერატურაში. მაგრამ საქმე ის არის, რომ არასდროს ჩვენი წინაპრები არ ცდილობდნენ ეს ყველაფერი გადმოეღოთ ისე, როგორიც დამკვიდრებული იყო ამა თუ იმ ერის და კულტურის ისტორიაში. ისინი ცდილობდნენ, რომ ამ ქართული, როგორც კი ამ კულტურას გაიაზრებდნენ, ქართულ პრიზმაში გაეტარებინათ და ისე მოერგოთ არსებული რეალობისკენ.
დღეს ფაქტიურად ეს ესე თქვენ ამით იმის მაგინდათ რომ ქართული ლიტერატურა ხალხოვნის ხასიათდებოდა თავისებურებებით საკუთარი ხმა ისმოდა ყოველთვის ესე იგი გავლენა შეიძლება იყო გავლენა ყველას აქვს ნებისმიერ ერთ შეიძლება ქონდეს გავლენა როგორც ნებისმიერ შემოქმედს მაგრამ გავლენა არნიშნავს იმას რომ პირდაპირ გადმოიღო ეს ყველაფერი რა თქმა უნდა იქნებოდა გავლენა იმიტომ რომ ქართული საერთოდ სახელმწიფოებრიობა ყოველთვის ორი კულტურის საზღვარზე ვითარდებოდა ელემენტარული ჭეშმარიტება რომ ორივე კულტურიდან უნდა აეღო რაღაც ინტეგრირება მოეხდინა მსოფლიოსთან ქართველები საერთოდ ყოველთვის წინაპლანზე ვიყავით და პირველად ჩვენთან ხდებოდა ყოველთვის სიახლის გააზრება და შემდეგ ეს სიახლე მკვიდრდებოდა მსოფლიოში ვეფხვის ტყაოსანი მოგეხსნენებათ რომ რენესანსის საწყისად ითვლება მსოფლიო ხელოვნებაში თუმცა თუ ესე იგი რაც არ უნდა აი ეპოქალური ცვლილებები მოხდეს ვიდრე ლიტერატურას ექნება თავისი ფასადეს და ვეფხისტყაოსანი ყოველთვის დაიფიქრებს ღირსეულ ადგილს ჩვენ სამწუხაროა რომ ვეფხისტყაოსნის მკვიდრი ერი ვართ ესე იგი გვაქვს არაჩვეულებრივი სულიერი მემკვიდრეობა ქართული ლიტერატურის სახით და დღეს სამწუხაროდ ესე იგი როლები შეიცვალა ანუ წერლო სამწერლო ასპარეზზე გამოდიან ადამიანები რომლებსაც არა მარტო ესე იგი არ ეხერხება წერა არამედ მათ წარმოდგენაც არ აქვთ რას უნდა ემსახურებოდეს ქართული ლიტერატურა აი ჩვენ პოეზია ვახსენეთ და თქვენ მზანეთ რომ პოეზიას თალკა დაუბრუნდებით აი რამ შეუწყო ხელი უგემოვნო უსულო ლექსწერების აღზევებას დღეს საქართველოში რამ შეუწყო ხელი? შეუწყო კრიტიკული აზროვნების არარსებობამ პირველ რიგში ამ უგემოვნო პოეზიის ჩამოყალიბებას. შემდეგ ხელი შეუწყო იმან რომ საზოგადოებას არ გააჩნია პრიორიტეტები და მოთხოვნები თუ როგორი უნდა იყოს ჭეშმარიტი ლიტერატურა, მაგრამ სხვადასხვა ამას საზოგადოება ვერ განსაზღვრავს. ამას განსაზღვრავს მწერალი და პოეტი და ნერგავს შემდეგ საზოგადოებაში და შემდეგ საზოგადოება მიხვდება მის დანერგილს და უყალიბდება გემოვნება ამა თუ ის საკითხის მიმართ. ანუ ეს არის შეუქცევადი შეუქცევადი პროცესი. თუ მწერლობა და პოეზია არ გამოსწორდა და თავის ჭეშმარიტ მიზანს არ დაუბრუნდა, საზოგადოებაში არაფერი არ შეიცვლება. ამიტომ პირველ რიგში, რაც შეიძლება ახლა ამ დღეს ყველაზე აქტუალური იყოს, უნდა ჩამოყალიბდეს კრიტიკული აზროვნება, უნდა შეიქმნას სპეციალური სალონები, სადაც განიხილავენ ნაწარმოებებს, იტყვიან, ისაუბრებენ მისავ კარგზე და შემდეგ წარადგენენ ამას საზოგადოების სამჯავროზე. აი მე მახსენდება ახლა ჩემს მიერ ჩატარებული პრეზენტაციები წიგნის, წარდგინებები წიგნის, სადაც წარმოდგენილი იყო თქვენი რეცენზიები და მახსოვს ასეთი რამდენიმე ფაქტი, როცა ოდნავ რაღაც პატარა კრიტიკულად შევეხეთ, ესე იგი ავტორის შემოქმედებას, ამან ძალიან დიდი უსიამოვნება გამოიწვია. ანუ ამით რისი თქვა მინდა, იცით, ესე იგი ხალხი დღეს მზად არ არის კრიტიკული შეფასებისთვის, ანუ კრიტიკული აზროვნების უნარი დაგვიშლულდა. ესე იგი მე შორს ვარ იმ აზრის გარო, დღეს არ ყავ ჩვენ ნიჭიერ ლიტერატორები. ლიტერატორების კარგი ყავს, კრიტიკოსებიც ყავს, მერტმახლაც ერთ-ერთობით, მაგრამ თუ ტენდენცია ასე გამითარდება და ჩვენ ამას ხელი არ შეუშალეთ, ხვალზე შემფასებლები არ იქნებიან. ესე იგი ერთია არ იქნება ჭეშმარიტი ლიტერატურა, მაგრამ სამწუხაროდ შემფასებლებიც არ იქნებიან. შემფასებლებში გულისხმობენ როგორც კრიტიკოსებს და ლიტერატორებს, ასევე გემოვნები ამ კითხვებს. ესე იგი თუ მკითხველს ყოველთვის მიაწვდი უგემოვნო ლიტერატურას და დაგეშავ ამაზე, ცხადია ის, ესე იგი მას გემოვნება დაუჩვენდება და ხვალდაზეგ, ესე იგი მის არ იქნება მზად ჯანსაღი შემოქმედების მისაღებად. აი რატომ ესე იგი თქვენის აზრით შეხების წერტილები ჰქონდათ ავტორებთან, რატომ არ სურთ დღეს ავტორებს ესე იგი რჩევის მიღება თუნდაც? რატომ არ სურთ, ბატონო ზაურ, რამდენიმე პასუხი მაქვს მაგ კითხვაზე. პირველი, აი ლექსი ეს გამოქვეყნება გახდა ძალიან ადვილი და ფართო აუდიტორიისთვის მიწოდება. შემდეგ აი ეს დაინერგა რაღაც მოდა. თუ შენ საკუთარ აზრს გამოაცხადებ რომელიმე მწერლის ან პოეტის ნაწარმოებზე, ანუ დაუწერ მას კომენტარს, მოდი ასე ვთქვათ, თითქოს რაღაც პატივსაცემი ადამიანი ხდები. ამიტომ ეს უბრალო ადამიანები, ანუ ფეისმეგობრები დავარქვათ ამ შემთხვევაში,
ar ertmanets ejibrebian da ditirambebs uzghunian tsalkeol avtorebs ro sakutari azri daafiksiron da vigatsam tsaikitkhos mati napikri shemdeg es ar dagideven imas absoluturat aritsian arts kriteriumi leksis arts shepasebis aranairi teknika ar gaachniat ubralo tseren ertmanetis mibazvit ro es aris genialori es aris აღმაფრთოვანებელი სუპერ განსაკუთრებული და მე ეს იწვევს იმას რომ ავტორს რაღაც მცდარი წარმოდგენა იქნება საკუთარ თავზე და როცა უკვე ჩვენ რამდენიმე აი კონკრეტული ადამიანი მახსოვს რომელსაც უთხარით რომ მეტაფორებით დახუნძლის ტენდენცია არის დღეს და ეპითეტებით ეს რა ქვია ლექსების და ამას ჯობს რომ ლექსის შინაარსი და ფორმა ერთმანეთ შეესაბამებოდეს ძალიან იწინა და თქვა რომ მეო ჩემთვის ეს ასეთიო არავის არ უკადრებია ანუ არ აქვს ადამიანს დღეს კმზაობა რომ ელემენტარულ კრიტიკასაც კი უპასუხოს გასაგები ახლა უყურეთ მე ხშირი შეხება მაქვს მოგეხსენება თქვენ გამომცემელი ვარ პროფესიონალი ხშირი შეხება მაქვს ავტორებთან განსაკუთრებით ჭარბობს მაინც ლექსები პოეზია, მოდი ასე ვთქვათ, პოეზია, თუმცა ყველა ლექსი პოეზია არ არის, ამაშიც დამეთანხმებით როგორც ლიტერატორი. Და მე ესე იგი ვაგვირდები ერთ რაღაცას. ძალიან ბევრი და ყოფილა შემთხვევა ხშირად, არა მარტო ცალკეული შემთხვევა, ხშირად ყოფილა შემთხვევა, როცა მე უარი მითხვამს დასტამბვაზე, წიგნის გამოცემაზე, რადგან მე ნაკლება ჩახედული ვარ მაინც ქართული პოეზიის ლაბირინთებში და რადგან შემიმჩნევია რომ ის არამარტო ნასესხებია და არამარტო გავლენის ქვეშ იმყოფება რომელიმე ავტორის და ავტორების არამედ პირდაპირ არის გადმოტანილი ესე იგი ეს შემთხვევები ძალიან ბევრია რომ ცდილობენ ესე იგი მოარგონ რაღაც თანამედროვე ტენდენციებს და შეცვალონ მაგრამ ვერ ახერხებენ ამასაც ბოლომდე ყველაზე მთავარი რასაც მე ვხედავ ქართულ ლექსში, თანამედროვე ქართულ ლექსში, ეს არის სათქმელის, ესე იგი, ვერ ახერხებენ სათქმელი მიიტანონ მკითხველამდე. მარტო ფორმაზე, ფორმისთვის იბრძვიან, ანუ თუ რითმა და რითმი იქნება შენარჩუნებული, გონიათ რომ ეს არის პოეზია. არა და მთავარი არის სათქმელის მიიტანონ მკითხველამდე. აი, რა უწყობს ამას ყველაფერს ხელს, ისე და ისე, ესე იგი, მკითხველის დაუშვათ არაკრიტიკული განწყობა, ისევ და ისევ კრიტიკის არ ქონა, თუ ხელიდან მოაქვს გაშვებული სადავეები და ყველაფერს ვეგუებით. გარკვეული ლიტერატურული განათლების არარსებობაც უწყობს ხელს თვითონ ავტორებში. ანუ ავტორმა აბსოლუტურად არ იცის რა არის ლექსი. ის მოდის აყოლილად წერს ამ სტრიგონებს, წაიკითხა ერთი პოეტის, მეორე პოეტის, მესამე პოეტის ბევრის ლექსები და მიხვდა თანამედროვე პოეტებს და მიხვდა რომ ასეთის დაწერა და გაკეთება მასაც შეუძლია. და იმას კი არ გადახედა რომ როგორ უნდა შეიქმნას ლექსი, რა არის აუცილებელი მისთვის როგორია მისი გარეგანი თუ შინაგანი ფორმა, ან საერთოდ რას ეწოდება მხატვრული ნაწარმოები, იგი ადგა ის რითმები გადმოიტანა ზუსტად ისე, რაც ნახა იმ ავტორებში, რომლებიც სხვათაშორის მდარი ავტორები არიან, მაგრამ საზოგადოების განწყობა მიმოქმედა ამ ჩვენ ავტორზეც და ზუსტად გადმოიტანა ის, რაც დაინახა და მიიღო თითქოს ნაწარმოები. სათქმელი მას არც მანამდე ქონია, არც შემდეგ ექნება. ეს არის უბრალოდ ამბიცია. ქონდა ამბიცია და ამ ამბიციამ რაც გააკეთა, მივიღეთ ასეთი უვარგისი ლექსი. გასაგები, ახლა უყურეთ, მოდი მე პოეზიაზე განსაკუთრებით მომახვილებ ყურადღებას, რომ ეს ერთგვარ მოდად იქცა. სხვათაშორის ერთმა ძალიან კეთილი ჩობილმა ქალბატონმა, რომელიც თვითონაც წერს ლექსს, ასეთი რამ მითხრა. ძალიან ესე იგი, თხაი თხოვნები, თხოვნასავით გამოუვიდა. ძალიან გთხოვ, რომ დაანებო თავი ამ პოეზიის შეფასებას, ამ ლექსმწერების თან ამოიღეს შენი მინდა რა ქვია, სიტყვა ლექსმწერი და მოდი ყველამ საკუთარი ჭია გაახაროს. ესე კი ბატონო, გაახაროს საკუთარი ჭია, მაგრამ ჩემი პასუხი ასეთი იყო, მიუხედავად დიდი პატივისცემისა იმ ადამიანისადმი, ასეთი იყო, რომ საკუთარი ჭია შეუძლიათ გაახარონ სამზარეულოში, წაუკითხონ თავის დაქალებს ყავაზე, ესე იგი, მაგრამ როცა საჯარო სივრცეში გამოგავს, მაშინ კი არ უნდა გეწყინოს, როცა შენს შემოქმედებას შეაფასებენ. თუმცა კიდევ ერთხელ უსვამხარს, დღეს ორ უკვირვებლობასთან გვაქვს საქმე. ან საერთოდ თავს იკავებენ
criticul azi rogunde baze, criticul azi șepa se baze, an meore, ți-alian radical urat, ți-alian gamom ce va trebui holme șepa se baze. Zic, arți certivarga, dar arți meore. Pirveli, Helsus, adune psa, iar tot, zic, Hitler s-a zda, Twitter, autor s-a zda, Helsus, Hobbes, sustadim, zic, ugemo un literaturist, tahove baze, cartul literatur srce și, de meore, chide, tuton, zic, Adamian și Euras, Hobbes, scenarii, mi-am artuli. Amidon, ce unde, da, am gândit, practica și, ai corectul țesia, zic, șepa se vise corectul, tradiție de unde da, am gândit, mi-am gândit, piradat, zalian zelia, s-a gândit, am zis, sau bari, mi-am gândit, piradat, aras, droz, abhonia, șeutova, șeurat, hova, mecnebinoz, autorisus, șeile, bame, tuto, mi-aș fi mogut de bază, ragați, criticul, șeni, nu mi-a gândit, mi-am gândit, autor, zarunda șeh, Adamia, zarunda șeh, da, sam suharo, dres, hoela per mi-ar tu li-a gândit, gândit, autor, e zic, mocla, am situs pe dabili gagebit. Mă accentez pe randeni me criticosi, Romer s-a scos de zale, ani se tiu hamsiena, pilcit va obden, da, Adamian sclauden, am situs pe dabili gagebit. Schadia, e tradiția, ce am tradiții, zgamuzele, le-am iar unda, vei hotmara, harții sunt da ușuat rom, sarto da arigos criticul, iar zrune va cu galași. Ai, me, Robert Scamom, cemeli, schadia, ahlosu, randeni în sirtam, tan, tuton, profesia, smitsops helst, copilul ar arăta ateul obit, și el mergea zaseul obit, țignis redactoriți. Da, iți trami cu irs. Filologie, bia, uceria, este Damtaure Buliaks, Universitatis Filologis Facultet. Sagutar Tavze, Zahis, filologs, literatori. Da, șirat, matin, namușevar, nu, lexem zgulis, povisev, da, iseu, namușevar, are izdoma elementarul punctuația. Are izdoma s-a dat suan certilim zime, da, ne mimdi ce vendrom. Lex, ar certilim zime, certe, ar zime, ar zahelis nișani, lex este egi punctuația, ar certe. Ar da, cartul literatura, hasia deba, tavi, cartul poezie, hasia deba, tavi se burebi. Nebismier punctuația, certilic de bam, zime, ichte bam, braval, certilic de bam, tu, sahnișeni, dacă tu nișeni, au stau și datul, tu vei tafla, vidro, poți da dori. Radcma, dacă tafla, vidro, poți da dori, tu ne-a hlad, zalian dit problema, șehet, e sa riciu și sa el tu banat levis problema, ai scoleb și are energie, ara risis, doni, eu miște, sunt da, e pas umbarle sa, sa le bleci, ara risis situația, rozustat, de bode sa, is prioritate, viscan sa, scroa, sagnevi, aris მოგეხსნევათ ტესტური აი პასუხი და შემოხაზო კი არ გაიაზრო და კი არ უნდა იმსჯელო და ეს იწევს ძალიან რა ვიცი ამბობენ რომ ეს აფრიკული ანუ ქვეყნებისთვის იყო მისაღებიო და შემდეგ ქართველები რატომღაც გადაწყვიტეს რომ ასეთ განათლების სისტემაზე გადასულიყვნენ არა და საბჭოთა კავშირს რაც გააჩნდა ყველაზე დიდი ისევ საბჭოთა კავშირს უტრიალებთ მაგრამ ჩვენ იმ დროის მემკვიდრეები ვართ და არ შეიძლება 100 წლიანი ეპოქა უბრალოდ გადავა ხაზოთ რაც გაჩნდა ძალიან დიდი იყო ეს განათლებისადმი დიდი ყურადღების მიქცევა აბსოლუტურად იყო ყველაფერი გაწერილი იქ თავის პუნქტში ძალიან დიდი ყურადღება ექცეოდა როგორც კრიტიკას ისე კონკრეტულ საგნებს როგორც იყო მაგალითად ქართული ლიტერატურის ისტორია მაგალითად როგორც იყო ლიტერატურის თეორია და მეთოდიკები და სხვადასხვა დღეს აბსოლუტურად ლიტერატურა დარანაირი ყურადღება არ ექცევა არაფერს ადამიანებს როგორც სურთ და რაც სურთ ისე აკეთებენ მოდი ახლა ამას თავი დავანებოთ და გადავიდეთ თქვენი კითხვის პირველ ნაწილზე სხვათაშორის მეც მიფიქრია ხოლმე რომ მოდი რა დაშავდება ვინც როგორ უნდა ისე წეროს და მერე დრო გაივლის ცუც გადარეცხავს კარგი დარჩება მაგრამ რომ დავაკვირდი ეს ყველაფერი არ არის ასეთი ადვილი. ადრეც ხდებოდა, ყოველთვის ხდებოდა ლექსების წერა, მოდი ლექს მწერები დავარქვათ იმ ადამიანებს, რომლებიც დღეს ასე ადვილად პოეტის იარლიყებს იწერებენ და ეს ლექს წერა ხდებოდა, მაგრამ ამას ეწოდებოდა ფოლკლორი. Anu halkuri poezia, lexi romelic harak, ma opilem da literatorul charjuebs, itle bude folklorul nimușat, s-o tașuri smași și izlua țalii în cardinazre,
ჩვენ გვაქვს ბწინვალელებს დიდა რეფორმები აქვს ქართულ ძალიან დიდარი და სხვადასხვა იაკობ გოგებაშვილმა პირველ რიგში დედაენაში ფოლკლორული ნიმუშები გაწერა რომ ხალხურ აზროვნებასთან ხალხურ ენასთან დაეახლოებინა ეს მწერლური ენა, მაგრამ საქმე ის არის, რომ მაშინ ეს ხალხური იყო ცალკე და ლიტერატურული იყო გამიჯნული. დღეს აბსოლუტურად ამის მსგავსი არაფერი არ ხდება. დღეს პირდაპირ გამოდის წიგნები, რომელსაც პასუხისმგებელი არავინ არის, შემდეგ როგორც თქვენ თქვით, ეს აფუჭებს მკითხველის გემოვნებას. მკითხველი ვეღარ ხვდება უკვე რა არის ლექსი, რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს საერთოდ ხელოვნების ნაწარმოები და ამიტომ ხდება მომავალი თაობების აზროვნების დაკნინება და თუ ამისადმი მიდრეკილებული ეს ამისადმი არ შეიცვალა დამოკიდებულება დღეს საზოგადოებაში, ანუ თუ არ დაინერგა კრიტიკა, არ ვიცი, ასე უკან-უკან. გასაგებია, ახლა მე ესე იგი ადრე ვამბობდი და კიდე გავიმეორებ, ძალიან გამარტივდა მეთქი ლექსების წერა, როგორც წიგნების გამოცემა, წიგნების გამოცემაზე ცალკე ვიტყვი, ვისაუბრებ. აი, სოციალურმა ქსელმა, განსაკუთრებით ინტერნეტმა და განსაკუთრებით სოციალურმა ქსელმა ამას უფრო მეტი გასაგანი მისცა. რამდენიმე წელია იქმნება და იქმნება ლიტერატურული ჯგუფები სოციალურ ქსელში სხვადასხვა სახელწოდებებით. მეც, რომელიც ძალიან ვარ დაინტერესებული ქართული ლიტერატურის განვითარებით და ესე იგი სურვილი მაქვს საკუთარი წვლილი შევიტანო, გავაკეთე ასეთი ლიტერატურული ჯგუფი მუზის ნაჟური ერქვა ამას დაახლოებით 2 წლის წინ. ჩამოვაყალიბე კრიტერიუმები და შევეცადე ყველა ლიტერატურული ჯგუფებისგან ყოფილიყო განსხვავებული ჩემი ლიტერატურული ჯგუფი. გაგიგვირდებათ, მაგრამ პირდაპირ გეტყვით. ამ ჯგუფის შექმნა თან ჯგუფს, რომლის ადმინის მე ვიყავი და დამფუძნებელი მე ვიყავი, ყავდა 5 მოდერატორი, თითქმის ყველა იყო ლიტერატორი. ხო და მათ შორის იყო ქალბატონი ნონა პიპია, შემიძლია განსაკუთრებით გამოგო, რომელიც არის მართლა კარგი ლიტერატორი და სხვებიც იყვნენ. თეა თაბაგარი ხათუნა ციგორიძეც იყო ერთ-ერთი მოდერატორი, ესე იგი. და შემიძლია თქვა პირდაპირ, რომ ამ ჯგუფის შექმნა დამაპირისპირა ძალიან ბევრ ადამიანთან და რატო. როცა დაფუძნდა ჯგუფი და გამოაქვეყნეს სამეთაურო წერილი, ანუ ჩემი შეხედულებები ზოგადად ლიტერატურაზე და ვისაუბრე ამ ჯგუფის შექმნის მიზანზე, აღმოჩნდა, რომ ეს მიუღებელი იყო ძალიან ბევრისთვის. ნუ წამოვიდა და წამოვიდა, ესე იგი ლექსებს გვიგზავნიდნენ და მე შევეცადე და ყველას მოდერატორს ვთხოვე, რომ მხოლოდ და მხოლოდ გამოიქვეყნებინათ ის ლექსები, რომლის მეტნაკლებად იყო ახლოს პოეზიასთან. სხვადასხვა ლექსებთან ერთად ვაქვეყნებდი მცირე პროზასაც, ნარკვევებს, მინიატურებს, ნოველებს. პირველი 2 თვეებს აღმოჩნდა საკმარისი იმისთვის, რომ დამენახა ადამიანები, ესე იგი მიმიჩნევდნენ მტრად იმის გამო, რომ მათ ნამუშევარს, მათ ესე იგი ნაცოდვილარს არ ვაქვეყნებდი. კიდე მომიწია ხელახლა განცხადების გაკეთებამ, რომ მიზანი იყო ჩემი არა ყველაფრის გამოქვეყნება, არამედ დახარისხება და საშუალო და კარგი ლექსებისთვის უნდა მიმეცა ასპარეზი. თქვენ წარმოიდგინეთ, ესე ეს უკმაყოფილება გადაიზარდა ძალიან, ესე იგი დიდ დაპირისპირებაში, აგრესიაში, სხვადასხვა ეს დაიწყო თვითონ იქ მუზის ნაჟურში. ამ გვერდზე დაიწყო ეს ყველაფერი და იძულებული გავხდი ჯერ ის ადამიანები დამეშორებინა ამ ჯგუფთან და მერე თვითონ მეც პირადად როგორც დამფუძნებელმა აი გული ავიცრუე და მართალი გითხრათ არსებობს ეს ჯგუფი დღესაც. იქვე ქვეყნდება ხანდახან რაღაც ლექსები ქვეყნდება, ხან ნოველა ქვეყნდება, მაგრამ ისეთი აქტიური არ არის განსაკუთრებით. მე არ მონაწილეობ, მართალი გითხრათ ხანდახან თუ ჩავიხედავ, მე არ მონაწილეობ და აქ ამან კიდევ ერთხელ დავარწმუნა იმაში, რომ არავითარი კრიტერიუმი არ უნდა არსებობდეს დღეს. თურმე ბევრი ასე ფიქრობს, მიუშვინ ნებაზე, გამოაქვეყნე ყველაფერი. სპაჟორის ძალიან ბევრი ლიტერატურული ჯგუფია. დავასახელებ მე ურაკ პარაკიო, წიგნის ჭიებიო, 21 საუკუნის ქართული ლიტერატურა, შემდეგ წიგნიერი და სხვადასხვა, ყველას ვერ ვიხსენებ და რომ
როცა ვქმნიდი მე ამ ლიტერატურულ ჯგუფს მუზის დაჟურს, მაშინ საერთოდ ასე ახასიათებს. დავინტერესდი ესე იგი არსებული ჯგუფები და მაინტერესებდა ისინი რითს უნთქავდნენ, რა იყო მათთვის პრიორიტეტი. აღმოჩნდა რომ ყველაფერი იბეჭდებოდა. აღმოჩნდა რომ კომენტარებიც იყო ერთი და იგივე. ხო. როცა უკვე ჩემთან გამოჩნდა რაღაც კრიტიკული შეფასებები, ცხადია ესე იგი მტრად გამოგვაცხადეს. ამით იმის თქვა მინდა რომ თუ ჩვენ არ გადავლახავთ ბარიერს და შეგვეშინდება იმის, ვინ რას იფიქრებს, ვინ ჩაგვის მტრად, ცხადია ლიტერატურას ასე ვერ მოუვით. Ну, в любом случае, დღესდღეობით ასეთი რეალობის წინაშე ვდგავართ. Ай, ცალკე საუბრის თემა ხაბატონებს დავარ, კრებულები მოგეხსენებათ, მე შეხების წერტილი მაქვს წიგნებთან, საგამომცემლო სფეროსთან და ჩემი შეხედულება მაქვს, რა თქმა უნდა, თანამედროვე ავტორებზე. მაგრამ მე ახლა უკვე სხვა, ну, чудия ძალიან რომ ცირე ტირაჟით გამოდის, თუნდაც დაუშვათ იყოს ღირებული იყოს წიგნი, ავტორს არ აქვს საშუალება გამოსცეს ტირაჟით, ძალიან მინიმალურია ტირაჟები, მაგრამ სამწუხაროდ ის ხანდახან ის მინიმალურს არ იყიდება, მაშინ როცა ესე როგორ გითხრაი, მდარე ხარისხის ლიტერატურას მეტი გასახანი აქვს საქართველოში. მე საუბარი მინდა წავიყვანო სხვა მიმართულებით. ამ ეგრეთ წოდებულმა ჯგუფებმა, ლიტერატურულმა ჯგუფებმა სათავე დაუდეს კოლექტიური კრებულების გამოცემას. ანუ რას ნიშნავს ეს? ესე იგი, რამდენიმე ავტორი შეიძლება იყოს 100, 200, 300, იერდროულად იბეჭდება წიგნში, კრებული მიიქმნება, ნუ მშვენება არ აქვს რამდენ გვერდიანია, 300 გვერდიანი და 500 გვერდიანი. და როცა აიღებ ხელში ამ კრებულს, დაინახავ რომ ღირებულს ვერაფერს ვერ აღმოაჩენ თითქმის. როცა ამაზე გამომახვილე ყურადღება, გააკეთეს ასე, დაიწყეს კარგი ავტორებით, შიგადაში ან შიგადაში გაურიეს კარგი ავტორები და მე გეუბნები, აი იქ მე იმის გვერდით ვიბეჭდები. ანუ ცუდი რო იყოს ჩემი შემოქმედება, მაშინ ხوار დავიბეჭდებოდი და ასე შემდეგ. სამწუხაროდ მომრავლდა ანთოლოგიებიც და მოგეხსენებათ ანთოლოგიის მიზანი სხვა რამ არის? ეს არის რჩეული ნაწარმოებების კრებული, ხო? ამით იმის თქვა მინდა რომ ჩვენ ძალიან წუმპეში ვართ ჩათრეული დღეს. აი, თქვენ როგორც ლიტერატორი სათხედავთ გამოსავალს? გამოსავალს ახლა წეღან თქვენ ჯგუფებზე ბრძანეთ, პოეზიის ჯგუფებზე და თქვით რომ ძალიან დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია ჩემმა ჯგუფმა, კრიტიკაც ბევრი გამოუჩნდაო, სხვათაშორის ბატონო ზაური მინდა გითხრათ, რომ ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ სწორი გზით მიდიოდით და არ უნდა დაგეხიათ უკან პირიქით, რადგან იქ ბევრი მოწინააღმდეგეც გამოჩნდა, რადგან დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია, რადგან კრიტიკა დაიწყეს, ეს ნიშნავდა იმას, რომ ეს კარგ საქმეს ემსახურა. კრიტიკა კი არ დაიწყეს, შეურაცხყოფაზე გადავიდნენ. არა, შეურაცხყოფაზე გადავიდნენ, ნუ იმათი კრიტიკა ეს არის. აი, ამიტომ უფრთიან, არ იციან კრიტიკის არსი. კრიტიკა გონიათ, მიაჩნიათ შეურაცხყოფად. თვითონაც შეურაცხყოფას აყენებენ და შეურაცხყოფად იღებენ კრიტიკის ნებისმიერ სახეს. ეს არის, ესე იგი, აზროვნება, კრიტიკული აზროვნება უნდა დაინერგოს და რა არის კრიტიკა, უნდა მოხდეს იმისი გაცნობიერება, რომ მიმღებლობა ისწავლოს საზოგადოებამ ამის მიმართ. რაც შეეხება ახლა კრებულებს, დასაგებია არსებული ვითარება და კრებულები შედის რამდენიმე ავტორი, მაგრამ აი თქვენ თვითონ ბრძანეთ, რომ არისო რამდენიმე ძალიან ძლიერი ავტორიო და ამასთან სუსტ ავტორებს გაურევენ ხოლმე. თვითონ ძლიერი ავტორი უნდა დაინტერესდეს. მე რომ ჩემი ნაწარმოები რო იბეჭდება ამ წიგნში, ვინ იქნება ჩემ გვერდით? რა თქმა უნდა. ეს შეუწყობს ხელს იმას, რომ ვეღარ გამომცემლობა ვეღარ შემოგდავასოს და ლექსის არ ამძგავსი, არ დაბეჭდოს ისეთი ავტორის გვერდით, რომელიც მართლა ღირებულ რაღაცას ქმნის. ეს მიდგომა შემდეგ შექმნის იმ სიტუაციას, რომ ავტორი, ისე რა ქვია, გამომცემელი დაინტერესდება იმით, რომ ერთად ერთ წიგში მოათავსოს მხოლოდ ღირებული ლიტერატურა. გადაგვაბი, ახლა მე აი სასაულს ვიტყვი, ეს შეიძლება დაუჯერებელიც იყოს. თვითონ მე აი ყველაფერში ვცდილობ ხოლმე ვიღო ნოვატორი და თვითონ მე დავისახე მიზნად გამომეცა ასეთი კოლექტიური კრებული. ისე მუზის ნაჟურის ეგიდით მომამზადე კიდეც პირველი კრებული და დავწერე რომ ეს იქნებოდა, ამაზე ექნებოდა გაგრძელება. კრებულში შევიდა რა ასეულობით ავტორი, არამედ სულ 33 ავტორი შევიყვანე, მათ შორის იყო ესე იგი პოეზია და ცირე პროზა, ну რჩეული ავტორები შეიძლება ასე ითქვას. და თქვენ წარმოიდგინეთ,
წიგნები დღესაც არ აქვს აღებული ავტორებს. Ანუ ამით რისი თქმა მინდა. ეს მაშინ როცა სამჯერ მეტი ტირაჟით გამოდის სხვა კრებულები, ანალოგიური კოლექტიური კრებულები, სამჯერ მეტი ტირაჟით გამოდის და ერთი ცალი არ რჩება. ზოგი ესე იგი 3-ს, 4 ცალს იძენს, 5 ცალს შეუძენიათ რამდენადაც მე ვიცი. Და მათგან განსხვავებით ფასი, რომელიც მათ უნდა გადაეხადათ ამ კრებულებში, იყო ნახევარი, ვიდრე ისინი იხდიან, ზოგიერთები იხდიან ანალოგიურ სიტუაციაში. Რისი თქმა მინდა ამით, იცით, ესე იგი, აი ტენდენცია ყველაფერში არის გაუკუპარდებული ტენდენცია. ხო და მომიწია, ნუ ახლა მე რა თმინდა გამომცემლობაში მქონდეს თავშოთ სხვისი ზიგნა, ხან და ყოფილა შემთხვევა რამდენიმე ავტორს უსასყიდლოდ გაუგზავნე კიდეც ეს კრებული. Ну ეს ხარჯები რა თქმა უნდა ჩემ თავზე ავიღე. რამდენად სწორი ვიღავი არ ვიცი. ხო და გული იმდენად ამისრულდავ რომ მეორე და მესამე კრებულზე ზრუნვა არც დამიწყია. ესე იგი, ძალიან ცუდი ტენდენციებია ქვეყანაში, მე ამის თქვა მინდა და თქვენ სწორი ბძანეთ. იგივე ავტორმა, რომელიც იბეჭდება წიგნში და მიაჩნია, რომ მას აქვს ხირებული ლიტერატურა, ესე იგი, უნდა დაინტერესდეს იგივე ლიტერატურა, უნდა დაინტერესდეს, ვინ იბეჭდება მის გვერდით. შეიძლება გამომცემელს ეს იმისთვის ჭირდება, რომ სხვებს უთხრას, რომ აი თქვენ ამ ავტორებს ვერ დიბეჭდებით, მაგრამ თვითონ მას ელემენტარული თავმოყარება ხომ უნდა ქონდეს, ღირსების გრძნობა ხომ უნდა გააჩნდეს. Ну, რაც არის, არის ყოველ შემთხვევაში. Მე შეიძლება ავიტაცო თქვენი რჩევა და გავაგზავნო ისე რუსის ნაჟურში ჩემი აქტიური საქმიანობა. Ну, ჯერჯერობით ცხადია, ცოტა შენელ და იქ საქმიანობა შეანელ ამ ლიტერატურულმა ჯგუფმა, მაგრამ ეს ჩემი ბრალიც არის, იმიტომ როცა დაინახეს მოდერატორებმა, რომ მე ინტერესი დავკარგე, თვითონაც დაეკარგათ ინტერესი. მაგრამ როგორც ვატყობო, ეს არ იყო სწორი გამოსავალი და სწორი ზრუნვა ჩემის მხრიდან, შეიძლება ისე დაუბრუნდე და უფრო აქტიურად ჩავერთო ამ პროცესში. ახლა არის ერთი დილემა კიდევ, რომელიც აშკარად ჩანს. ეს რა არის ეს დილემა? ესე იგი, ადრე სახელმწიფო უწყობდა ხელს ლიტერატურის განვითარებას. Ну, ცხადია ის მე-20 საუკუნის ლიტერატურა მაინც 90 წლებამდე ყოველ შემთხვევაში იდეოლოგიურ ჩარჩოში იყო მოქცეული, მაგრამ დამეთანხმებით, რომ იქმნებოდა შედევრები ამ იდეოლოგიურ ჩარჩოშიც კი. აი, დღეს ფაქტიურად სახელმწიფო საერთოდ გაიქცა ლიტერატურისგან. წერლობას გაექცა საერთოდ. ესე იგი, არანაირად არ უწყობს ხელს. ახლა რაღაცა წამოიწყო კულტურის სამინისტრომ თითქოს, ესე იგი, კონკურსების ჩატარება, მაგრამ არ ვიცი, რამდენად შეუწყობს ეს ხელს ლიტერატურის განვითარებას და ნიჭიერი ადამიანების წარმოჩენას. ყოველ შემთხვევაში, ესე იგი, ხელისუფლებამ უარი თქვა ლიტერატურის განვითარებას და მეურვეობაზე, საზოგადოებაც სხვადასხვაგვარად, ესე იგი, პასიურ მდგომარეობაშია. იგივე შემოქმედებითი ორგანიზაციები არანაირად არ უწყობენ ხელს ამას. აი, შეიძლება პირდაპირ ითქვას, რომ წერლობა მოწყდა რეალობას და რაღაც ირეალური და აბსურდამდე დასული ტენდენციები ტკბება. აი, როგორ შეიძლება რომ შეიცვალოს ეს გეზი? Და ჩვენი საუბარიც უკვე ჩვენი გადაცემაც სასწრაფო უახლოვდება. სახელმწიფო დღეს რა დღესიც არის და როგორც ვითარდება, ვიცით, იგი დამოკიდებულია სხვადასხვა ადამიანების კეთილგანწყობაზე, ისეთი ადამიანების, რომელსაც აქვთ ფული და არა თქვათ განათლება და ამის შემდეგ მოაზროვნე ადამიანები დღეს საერთოდ ყველა სფეროში არის უველყოფილი, არამარტო ლიტერატურაში და პოეზიაში. ამიტომ სახელმწიფო რო იზრუნებს ამ ჩვენს ხელოვნებაზე და მის განვითარებაში, ამის იმედი არ გამქონდა, ის დიდი იმედი მაქვს ამის, მაგრამ სამაგიეროდ არც ისე არ არის რომ გვერდი ავაროს სახელმწიფო ბოლომდე ამას. შეიძლება თვითონ სათავეში ვერ მოიქცეს ამ ყველაფერს, მაგრამ რომ დაინახავს რომ ეს საქმე მიდის კარგად, თვითონაც გაუჩნდება სახელმწიფოს სურვილი, დაუდგეს გვერდით ამას ყველაფერს და როგორღაც წვლილი შეიტანოს მის განვითარებაში. ამიტომ ისევ კონკრეტულმა ლიტერატურულმა სალონებმა უნდა აიღონ თავის თავზე ეს ყველაფერი. ეს ისევ ის ჯგუფები, როგორც თქვენ ბრძანეთ, მუზის ნაჟური იქნება თუ სხვა იქნება, ჩაუდგნენ სათავეში ქართული ლიტერატურის იმას მიმართ პასუხისმგებლობის გრძნობა თვითონ გამოიმუშაონ და
სადონ რომ საზოგადოებაში შეცვალონ დამოკიდებულება ცუდის და კარგის მიმართ. სხვადასხვა შეგეთო, მაგრამ ერთი ტენდენცია არის ძალიან ცუდი ტენდენცია კიდევ. აი დღეს ვისაც არ ეზარება, ყველა გამოსცემ წინგს. ანუ ვისაც აქვს ფული, ვინც შოულობს ფულს, ან სპონსორს, ესე იგი სპონსორს იპოვის, ან თვითონ აქვს, ესე იგი ეს ფული გამოსცემ წინგს. სამწუხაროდ ქართული ბიზნესი დღეს არ არის დაინტერესებული ლიტერატურის მხარდაჭერით, როცა ხელისუფლება უარს ამბობს ლიტერატურის მხარდაჭერაზე, ხო? პირდაპირ თუ ირიბად. როცა ქართული ბიზნესი არ არის ამის დამით დაინტერესებული, ძალიან ძნელია. მთავარი პრობლემა ისიც რაშია. ენთუზიაზმი იყო, როცა ენთუზიაზმით იქნებოდა ძალიან ბევრი რამ, კეთდებოდა, მაგრამ სხვა ცხოვრება ჰქონდა მაშინ, ადამიანი მეტნაკლად უზრუნველყოფილი იყო და დღეს ენთუზიაზმზე ძალიან ცოტა თუ მუშაობს, ხო, ენთუზიაზმით. აი, ქართულმა ბიზნესმაც უნდა გამოიყენოს ხური და უნდა იფიქროს ლიტერატურის განვითარება. სხვანაირად ჩვენ წინ ვერ წავალთ დამეთანხმებით ალბათ ამაში. რა თქმა უნდა, ეხლა ბიზნესი საიდანაც იკვებება, ძირითადად ვიცით ჩვენ და იქ რა იდეოლოგია არის, ისიც ვიცით და იმათ არ აწყობთ ნამდვილად დამოუკიდებლად განვითარება ქართული ხელოვნების, მაგრამ იმედი დავიტოვოთ, რომ ბიზნესში ისეთი ადამიანებიც არიან, რომელთვისაც სამშობლო და მომავალი ძვირფასია და მიხვდებიან თუ რა შეიძლება დაკარგოს ქვეყანამ იმით, როცა დაკნინებისკენ წავა ქართული კულტურა და ქართული ლიტერატურა. და ჩვენ ერთადერთი რაც შეგვიძლია, ის არის, რომ ქართველმა შემოქმედმა გაიაზროს, რომ ხატური ნაწარმოების სიძლიერე განსაზღვრავს სიძლიერესაც ძალიან დიდი ზემოქმედება ხალხზე, საზოგადოებაზე და ამიტომ ძალიან დიდი პასუხისმგებლობის გრძნობით მოეკიდონ თავის საქმეს. ეს არის, მე მგონი, ერთ-ერთი გამოსავალი. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ტელემაყურებელს შევახსენებ, ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახდათ ქალბატონი თამარ სვანიძე, ლიტერატორი. მადლობთ, რომ გიყურეთ. მომავალ შეხვედრამდე. კარგად ზანდებით.